მოგესალმებით, ეთერშია კვირის ინტერვიუ ხატია მოისრაფშვილთან და ჩვენ ტრადიციულად კვირის ყველაზე მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებზე ვსაუბრობთ. ბუნებრივია, ასეთი საკითხი არის უკანასკნელი კვირების განმავლობაში, რჩება უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ კანონპროექტის ირგვლივ მიმდინარე დისკუსიები, დებატები. ჩვენთან თემაზე სასაუბროდ იმყოფება საქართველოს პარლამენტის წევრი, პარლამენტარი ნინო ძილოსანი. დიდი მადლობა, ქალბატონო, გადაცემა სტუმრობისთვის. საკმაოდ მძიმე დღეს გადიხართ თქვენს და საზოგადოებას, ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მოიცალეთ და მოხვედით სტუდიაში სასაუბროდ. ჩვენ სვენელს ბევრი კითხვა აქვს და ამ კითხვებზე პასუხი ძალიან საინტერესო იქნება თქვენგან პირადად. მოდით დავიწყოთ დღევანდელი დღის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხით, ამ კანონპროექტის ირგვლივ ვიქნებით, რა თქმა უნდა. ეს გახლავთ ენტონი ბლინკენის დილიდან გავრცელებული განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები იმ შემთხვევაში, თუ კანონის გაწევა არ მოხდება, გადახედავს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს და გარდა ამისა საუბარია ასევე სანქცირებაზე იმ პირების მიმართ, ვინც ჩართული იყო კანონპროექტის მომზადებასა და მიღებაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირიქით, ჩვენი ვალდებულება არის, რომ რა კითხვებიც ისმის საზოგადოებაში, მაქსიმალურად გავცეთ პასუხები და ინფორმირებული იყოს საზოგადოება. ზუსტად ამ ინფორმირებული საზოგადოების მოტივით დაინიცირდა გამჭვირვალების შესახებ კანონი და იქნა მიღებული, იმიტომ რომ როგორც ჩვენ პოლიტიკოსები, ასევე ნებისმიერი ჯგუფი ადამიანების, ვისაც აქვს ფართო საზოგადოებრივ მასებთან კომუნიკაცია, ასე ვთქვათ, მათ აზრის ფორმირებაში მონაწილეობს, ზუსტად მათი და მათთან დაკავშირებული გავლენების და დაფინანსებაც უნდა ყოფილიყო გამჭვირვალე. ახლა დაუბრუნდეთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან გაკეთებულ განცხადებს, რომელსაც ნამდვილად სამწუხაროდ ვერ უწოდებთ მეგობრულს და ვერც განცხადებას ვერ უწოდებთ. ეს უფრო იყო მუქარა. მუქარა იმისთვის, რომ რისთვისაც აგურჩია ქართველმა ხალხმა, რომ გავატაროთ ქვეყნის ინტერესი, რომ მივიღოთ კანონები და ეს კანონები იყოს მაქსიმალურად ქვეყნის სამსახურში, ეს ფუნქცია არ შევასრულოთ, ხო? ან წარმოუდგენელი, ასე ვთქვათ, შანტაჟის და მუქარის რეჟიმში გვიწევს მუშაობა. მათ შორის გუშინ თქვენ ნახეთ და მოისმინეთ ალბათ პრემიერ-მინისტრის განცხადება, სადაც მან ისაუბრა, რომ ერთ-ერთი ევროკომისარი მას ესაუბრა, სატელეფონო საუბარი იყო. გაახდო ცნობილი, თვითონ გააკეთა არჰელი განცხადება. იყო ასეთი სახის, ასე ვთქვათ, ასევე მუქარა, რომ თუ არ გავიწევთ ამ კანონს და თუ რაღაცა, როგორც ისინი არ გთხოვენ, ისე არ მოვიქცევით, შესაძლოა სცენარი განვითარდეს ისე, როგორც სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრის შემთხვევაში. შევახსენებ საზოგადოებას, რომ სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრი მის თავს დაესხნენ, ესროლეს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დიდი ხნის მანძილზე იყო უკიდურესად მძიმე, საბედნიეროთვის გადარჩა. თუ ასეთი ღია მუქარა განხორციელდა საქართველოს პრემიერზე და ის ამას ადასტურებს, დაიწყო თუ არა გამოძიება ამასთან დაკავშირებით? რაც შეეხება სამართლებრივ, ასე ვთქვათ, რეაგირებებს, ეს ხე ჩემი უშუალო კომპეტენცია არ არის, თუ ამას სჭირდება რეაგირება, ალბათ გაკეთება რეაგირება, თუმცა მესმის, რომ ჩვენ ორივე მხარე ჩვენ ასე თქვა არგუმენტებს ვამბობთ, ხო? და ეს შეფასება უკვე საზოგადოებაზე არის. აი, ზუსტად ამ შეფასებისთვის ვაწვდით ამ ინფორმაციას და ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ ვინმე ჯანსაღ გონზე მყოფმა ადამიანმა, როდესაც გესაუბრებიან, რომ შენ უნდა გააკეთო ისე, როგორც ისინი გთხოვენ და თუ ესე არ მოხდება, შესაძლოა განვითარდეს ისეთი სცენარი, როგორც სლოვაკეთში. ეს თუ შეიძლება რამე სხვას ნიშნავდეს, ვიდრე პირდაპირ მუქარასთან, როდესაც ხა უმაღლესი თანამდებობის პირები საუბრობენ, ხო? ეხა იქ პირდაპირ არანაირი მუქარა არ შეიძლება და გაჟღერებულიყო, თან სატელეფონო საუბარი იყო და თავისთავად იგულისხმება, რომ გარკვეული შეფარული, ასე ვთქვათ, მინიშნებები იყო შესაძლო სცენარებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, უმძიმესია, ეხა დღეს ამაზე ვსაუბრობთ, მაგრამ თავიდან ბოლომდე თუ ამ ყველაფერს გაიაზრებ, ამის გააზრება არის უმძიმესი და ფაქტიურად ეს ის მეთოდები არის, რომლითაც არ ვიცი, არც მეგობრები, არც პარტნიორები, არც დასავლეთი არ უნდა მოქმედებდეს, ამიტომ მთლიანად მთელ მსოფლიოში განვითარებულია რაღაც ეს უმძიმესი გეოპოლიტიკური მოცემულობა, რაც არის რაღაც სრული ქაოსი. ალბათ ამ ნარატივში ჩდება ისიც, რომ ფაქტიურად ერთი კანონის მიღების გულისთვის
გამოყენებული არის დიპლომატიის ენაზე, რომ ვთქვათ, ატომური ბომბის მასშტაბის, ასე ვთქვათ, მუქარები და შეტევა, ხო? Ну, амазе мети ეხა სახელმწიფოთა შორის ურთიერთობაში რა უნდა ეხა ჩახორციელდეს და რა უნდა ხდეს და არ ვუარყოფთ, რომ ყველა ეს ქვეყანა ჩვენი პარტნიორია და ეხა უკვე აღარ არის, თქვა საუბარი ცალკე ევროკომისრებზე, მოგვიწოდებს ყველა პარტნიორი ქვეყანა, რომელთან ჩვენ ბოლო 30 წლის განმავლობაში, ანუ ჩვენი დამოუკიდებელი ისტორიის პერიოდში გვაქვს მჭიდრო კონტაქტები, ისინი გვეხმარებიან მთელი ამ წლების განმავლობაში და ნუ დღემდე მოვედით მათი მხარდაჭერით ბევრ საკითხში, ხო ესეა. და თუკი ისინი ყველა ერთხმად ეწინააღმდეგებიან ანკონოს, იქნებ თქვენ ვერ მოახერხეთ მათი დარწმუნება? მოკლედ დავიწყოთ იმით, რომ დიახ, ჩვენ ამ ადამიანებს და ზოგადად დასავლეთს უწოდებთ პარტნიორებს. თუმცა არ ვიცი აი ამ ბოლო დროს განვითარებული ნარატივისგან გამომდინარე, ისინი ხედავენ თუ არა ჩვენ როგორც პარტნიორებს და რაიმე სხვა ურთიერთდამოკიდებულებას ხომ არ ქონდათ პირობითად იმედი გულისხმობ, ანუ უფრო მეტად რაღაც სუბორდინაცია, როგორც უფროსი და მასზე დაქვემდებარებული. როდესაც პარტნიორი არ გეუბნება, რატომ არ უნდა გააკეთო? და მე არ მახსოვს, აი არ ვიცი, 2016 წლიდან ვარ პოლიტიკაში და არაერთი ურთულესი პერიოდი გამოგვივლია და მათ შორის იყო, ანუ კრიტიკული შენიშვნებით, რაღაც დასკვნებით, მაგრამ ყოველთვის იყო მითითება, რომ გასაგებია, გინდათ გამჭვირვალობა, აი პირობითად როგორ შეიძლება და სცენარი განვითარებულიყო. ლეგიტიმური სურვილია, როგორც სუვერენული სახელმწიფოსი, მოდი რომ არ დაზიანდეს, ანუ დასახელება ესეთი არა, მაგრამ აი ესეთი ხომ არ იყოს. ან ამ პრინციპმა ესე კი არა, ესე კი ხო, ესე ხო არის მოქმედოს. ამ შემთხვევაში ან სრულიად აი უცბად რაღაც გარდაიქმნა, აი რაღაც სახე იცვალა ყველაფერმა და ფაქტიურად უმაღლესი მოლაპარაკებების მაგიდაზე ვიჯექი აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები რომ იყვნენ ჩამოსული თავმჯდომარესთან ერთად ვესწრებოდი და ანუ კითხვაზე, აი დაჟინებულ კითხვაზე, რომ რა შევცვალოთ, რა შევცვალოთ, იყო ანუ არ განიხილება არაფერი. ანუ ესეთი ურთიერთდამოკიდებულება და აი ეს ფაქტორი კიდევ ერთხელ მარწმუნებს, ხო, აი უყურეთ კიდევ ერთხელ მარწმუნებს, რომ ფაქტიურად გამჭვირვალობა, რომელიც თავიდან რაღაც ძალიან ისეთი მიამიტურ სურვილად მიაჩნდა უამრავ ადამიანს, დღეს გახდა საკვანძოდ მნიშვნელოვანი საკითხი თავად მეორე მხარისთვის. ეს გვანიშნებს იმას, რომ რაზეც ამდენი ხნის მანძილზე იყო საუბარი, რომ ქვეყანაში ყოველ წელს თითქმის ეწყობა რევოლუციური სცენარები. ყოველ წელს არის турბულენცია. ნუ მართლა წარმოუდგენელი აქამდეც როგორ განვითარდით ესე, იმიტომ რომ წელს ვერ გაიხსენებთ, რომ არ იყოს რაღაცა ფართომასშტაბიანი აქციები, ამ აქციების დროს არ იყოს ეკონომიკური ჩავარდნა, არ იყოს ნებათა ღელვა, არ იყოს პარლამენტში შემოჭრის სიტუაციები, არ იყოს რაღაც აი სიგიჟე, ანუ გუშინ მაგალითად სტრასბურგის სასამართლო მიხეილ სააკაშვილზე გადაწყვეტილება გამოიტანა, რომელსაც 2 და 3 და რამდენი წელი წინაც იყო, ანუ გვაბრალებდნენ, რომ თურმე პუტინი ჩვენი ხელით კლავს და ეს განცხადებები გვესმოდა, ანუ მათ შორის დასავლეთის პარტნიორებისგან და დიპლომატებისგან, ანუ მუდმივ ამ რეჟიმში ყოფნა წარმოუდგენელია, რომ გვაძლევდეს საშუალებას, რომ რაღაც პოზიტიურ დღის წესრიგზე გადავიდეთ, ხო? უამრავი პრობლემა აქვს ჩვენ ხალხს. ან დასაქმებიდან დაწყებული ეკონომიკური კეთილდღეობა, პენსიები, განათლება, არ ვიცი, ტურიზმი, ყველაფერი, სოფლის მეურნეობა, ყველგან გაცილებით უფრო მეტი არის შესაძლებელი, რომ გაკეთდეს, რომ არა, აი ეს მუდმივი თავდაცვის რეჟიმში ყოფნა და რისგან ვიცავთ თავს? ანუ გაუგებარია. თავს ვიცავთ იმისგან, რომ მოსახლეობის მხრიდან ლეგიტიმურად არჩეული ხელისუფლება ვიღაცამ ხელოვნურად არ შეგიცვალოს და ისევ არ მოგიყვანოს ის, რომელიც 9 წლის მანძილზე ფაქტიურად ჯვარს გვაცვა და რომელმაც ოჯახი არ დატოვა, სადაც გაუბედურებული არ ყავდა ადამიანი. კი ბატონო, მაგრამ გამოსავალი რაშია, ქალბატონო, რაღაცა კონსენსუსამდე ხონდა მივიდეს ეს დაძაბულობა და პოლარიზაცია. თავისთავად გამოსავალი ერთია, მე მგონი ისტორია ყველაზე კარგ გამოსავალს გვთავაზობს. გამოსავალი არის ის, რომ შენი ქვეყნის ინტერესები დაიცვა. ან ჩვენი მხრიდან არ არსებობს გადაიდგას ისეთი ნაბიჯი, რომელიც ესკალაციას გაუკეთებს რაიმე ურთიერთობაში რაღაც ნეგატიურს, ან არ იქნება თანამშრომლობაზე ორიენტირებული. აი ამას ყოველჯერზე დაინახავს და ყოველჯერზე ხედავს დარწმუნებული ვარ საზოგადოება. ანუ ამდენი ხნის მანძილზეც ვიძახდით, რომ ანუ გითხარით რა შევცვალოთ?
ანუ არ არის აქ უბრალოდ იმაზე საუბარი, რომ ჩაკეტო ეს დისკუსიის სივრცე, ხო? ანუ პრეზიდენტიდან მოყოლებული შიდა უკვე გამყიდველებზე და მოღალატებზე არ ვსაუბრობ, ანუ მუდმივად ამ ქვეყნის ჯანჯღარის რეჟიმში რო არიან, მაგრამ ან რეალურად ვისაც ვესაუბრებით და ვინც ამ შემთხვევაში რაღაც გარკვეული აზრის ლიდერები შეიძლება იყვნენ უცხოეთიდან, ანუ მათთან მიმართებაში წარმოიდგინეთ, ვენციის კომისიამ დაარღვია ყველანაირი თავისი უფლებამოსილება, მიუთითა პუნქტები, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს მიერ ნაკისრვალდებულებებთან. საქართველოს ევროსაბჭოს წევრია და მას აქვს ვალდებულებები, ხო, კანონმდებლობა. მათ შორის ევროსაბჭოს წევრი ქვეყნებს აქვთ ეს კანონმდებლობები და გაცილებით უარესი რეგულაციები ჩამოთვლილი, რომელიც ეწინააღმდეგება. ვენეციის კომისიამ მიგვითითა, რომ გამჭვირვალობა არ უნდა მოვთხოვოთ არასამთავრობო სექტორს. ანუ აქ მე მგონი საერთოდ იკეტებ, ანუ ამის იკეთ, რაც არ უნდა დაეწერა. ანუ რა აზრი ქონდა იმ ყოველფრის დაწერას, იმიტომ რომ როდესაც აპრიორი გეუბნება, რომ თურმე შენ არ უნდა მოთხოვო გამჭვირვალობა, რომელიც ასევე ეწინააღმდეგება ევროკავშირის სასამართლოს გადაწყვეტილებას უნგრეთის და კიდევ ერთ-ერთი ქვეყნის შემთხვევაში, რომ მიიღო, რომ პირიქით, ანუ არასამთავრობო სექტორს ევალდებულება გამჭვირვალობა, ოღონდ ეს არ უნდა იყოს მასტიგმატიზებელი და ჩვენ წინა დაინიცირებული კანონიდან განსხვავებით ამ უკვე მიღებულ კანონში შევცვალეთ თავად დასახელება და მაშინ ასევე ბევრ ჩვენგანს ქონდა დისკომფორტი, თქვა და აგენტი შესაძლოა კი ყავს სოციალური აგენტიან, უძრავი ქონების აგენტიან ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში შესაძლოა რომ ცუდი კონტაქტი მისცემოდა და ბევრი ამ ფაქტორიდან გამომდინარე უამრავი რაღაც შეიცვალა ახალში. ზუსტად ასეთივე რესურსი იყო, რომ აი ამ დაინიცირებულ კანონში შეცვლილიყო ბევრი რაღაცა ფაქტორი, რომელიც შესაძლოა მართლა უკეთესობისგან ყოფილიყო დახვეწილი. მაგრამ აი ეს სივრცე ჩაიკეტა შიგნითაც, მაგრამ ეს შიგნით ვინც არიან ეს ადამიანები ხა რეალურად ხო ხვდებით, ანუ ვისი დაკვეთით მოკრა ოპოზიცია და მათ შორის არასამთავრობო სექტორი. მოდით აი კიდე ერთი საკონძო კითხვა დავსვათ. ვინმე აქვს ილუზია, რომ ამ სამყაროში არსებობს უფასო ფული? ან უყურეთ თქვენ თქვით, რომ ამდენი წელი ჩვენი პარტნიორები გვეხმარებოდნენ. რა თქმა უნდა, უდიდესი მადლობა იმისთვის, რომ გვეხმარებოდნენ და ჩვენი საქმე კეთდებოდა. თავისთავად, ანუ პარტნიორობა გულისხმობს ორმხრივ ინტერესს. როდესაც ისინი ჩვენ ქვეყანაში პროექტებს ანხორციელებდნენ და რა თქმა უნდა ამ სარგებელს ჩვენც ვიღებდით, მათ ჰქონდათ ინტერესი, რომ საქართველო, რომელიც ურთულეს გეოპოლიტიკურ ლოკაციაზე მდებარეობს, მთელი ამ წლების მანძილზე უანგაროდ და აი თავდაუზოგავად თავის კონტრიბუცია შექონდა დასავლეთის გაძლიერებაში აი ამ რეგიონში. და ჩვენ აი ყველა სათავო მეზობელი რომ და კიდე უფრო ფართო წრა რო განვიხილოთ, ანუ ამ რეგიონში არაუშვალო მეზობლები, არამედ უკვე მეორე ზონა ამ სამეზობლოსი, ყველა ეს ქვეყანა, ანუ თავისი კომპლექსურობით, თავისი პრობლემატიკით უდიდეს რისკს გვიქმნიდა და უდიდესი ასე ვთქვათ სიფრთხილის თემა იყო პოლიტიკის წარმოებაშიც გვეხმარებოდნენ ისინი. უყურეთ აი როგორ ვთქვათ, რომ გვეხმარებოდნენ. აი 2008 წლის ომი, რომლის შედეგადაც პირობითად კიდე უფრო მეტი ტერიტორია დაუკარგეთ, ვიდრე იქამდე ვქონდა. ანუ ამის რაში შეიძლება გამოინახოს, ანუ ეს დახმარება თუ არა, რა თქმა უნდა, ეკონომიკური, რომელსაც ვიღებდით, თუმცა როგორც აღმოჩნდა, რომ ვისშიც ჩაასხეს ეს ფული, ანუ ეს ორგანიზაციები და მათი წევრები, ანუ ფაქტორად მომენტალურად, ანუ მათივე ჯარისკაცებად გარდაიქმნენ, იმიტომ რომ საოცარი სიგიჟეები აკეთეს, ანუ ადამიანის უფლებების დამცველებმა ადამიანის უფლებები არღვიეს, ფაშისტური კამპანიებია წარმოეს, არც ბავშვი დაინდეს, არც ქალი დაინდეს, ფსიქოლოგიურ ტერორში ამყოფებდნენ ყველას, რა წამს მათ უკვე გაიხსნა ეს რაღაცა კარი, რომ და მიიღეს თანხმობა, რომ ეს განეხორციელებინა, ფაქტორად სახე დაკარგეს, რაღაცა გაცხოველებულ, არ ვიცი, ადამიანებსაც ვერ დავარქმევ, ისეთი ინფორმაცია მიიღო ამ ყველაფერმა. მოკლედ, ანუ ესე არის მდგომარეობა, არ ვიცი, ჩვენ მართლა 26 მაისი ახლოვდება დამოუკიდებლობის დღე და რეალურად ესე ახლოს, აი ჩემ ცნობიერში როცა ვარ, არის დროს არ მდგარა საკითხი დამოუკიდებლობას და დამოუკიდებულებას შორის, იმიტომ რომ შეიძლება იყო დამოუკიდებელი დე ფაქტო, არ იყო და იყო უბრალოდ ვიღაცაზე იმდენად დამოკიდებული, რომ შენით იმასაც კი ვერ წყვეტდე, რომ შენ ქვეყანაში რა ფული შემოდის, იმის გამჭვირვალობა მოითხოვა. ანუ ეს იმხელა უსამართლობის განცდას აჩენს და ანუ ეს არ არის მარტო ჩემზე საუბარი, ხო, ეხა ჩვენ ფაქტიურად ამ ბრძოლის წინა ხაზზე ვდგევართ და ვიცავთ ჩვენ
ჩვენი ხალხის ინტერესს. და თქვენ ნახეთ ხა არაერთი ანუ აქ არ ხდება ხოლმე ამ აქციებზე მოსული ადამიანების რაღაცა შეჯიბრი არ არის, მაგრამ ანუ გაცილებით და 10-ჯერ და 100-ჯერ მეტი არის ის ადამიანი, ვინც თუნდაც იმღირებულებებს იცავს, რომლისთვისაც ვიცავთ ჩვენ. რომელიც არის მიტინგზე და არც ისინი არ არიან აუცილებლად მათი მათაც უნდა აუხსნათ თუ გეთანხმებით უბრალოდ ანუ როდესაც ახსნის სფერო მათივე ინიციატივით იკეტება ანუ რთული არის შეაღწიო ამ ყველაფერში ანუ ფაქტიურად იმიტომ რომ გააზრებული ანუ საზოგადოების შენი ზრდასრული ნაწილის მომხრობა ვერ მოახერხეს ყველაზე სუსტ წერტილში არასრულწლოვნებზე და ახალგაზრდებზე არ არის მათ შორის არასრულწლოვნები სკოლის მოსწავლეები აზიარებდნენ ანუ არარუსულ კანონს როდესაც ანუ ძალიან რთულია რომ ეხა დაიჯერა რომ მათ გააზრებული შეიძლება ქონდეს ან რეალურად უფრო მეტი იცოდნენ ვიდრე იმ ადამიანებმა ვინც ამ გადაწყვეტილებებს იღებს ხო მოდი ეხა კიდე ერთი რაღაც ვთქვა ან როგორ მუშაობს დემოკრატია ანუ ძალიან ბევრს საუბრობთ დასავლეთზე და დემოკრატიაზე დემოკრატია მუშაობს ესე ანუ ხალხი თავის ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ხმას აძლევს არჩეულ ხელისუფლებას, რომელსაც აძლევს ლეგიტიმაციას, რომელსაც აძლევს თავის პერიოდს და ამ პერიოდის დასრულების შემდეგ აფასებს. როგორ იმუშავა პრინციპმა და როგორ დალია თავისთავად. ამიტომ არჩევნებამდე ამ პროცესების წარმოება მოდით გადავიდეთ ამ ხოლმე ბოდიში ამ წინადადებას დავასრულებ. არჩევნებამდე აი ამ პროცესების მიმდინარეობა ერთადერთი გვაჩვენებს იმას, რომ არჩევნებზე ზუსტად იციან რომ ხალხის უმრავლესობა ისევ ჩვენ და ისევ ამ პოლიტიკას დაუჭერს მხარს, ქვეყნის სუვერენიტეტის გამტკიცებას და ეს ვიღაცას არაწყობს. კი ბატონო, მოდით რაც შეეხება არჩევნებს, ასევე ჩვენ ამ დღეების განმავლობაში მოვისმინეთ განცხადებები თქვენი ოპოზიციისგან. იქ არის საერთო სიაზე ლაპარაკი, რომელსაც ხარი არ დაუჭირა ლელომ ბოკერიამ, რასთან გვაქვს ხო უღურად რაღაც ალბათ რაღაც პერიოდი ცოტა რომ მიწნარდება ჩვენ დავიწყებთ უფრო მეტ ახსნას ამ კოალიციურ მთავრობაზე. რას ნიშნავს ეს კოალიციური ხელისუფლება? მაშინ როდესაც ვერც ერთი პარტია და არც ერთ პარტიას არ აქვს ხელისუფლებაში მოსვლის ლეგიტიმაცია, ისინი ერთიანდებიან და შეიძლება გაერთიანდნენ რადიკალურად ერთმანეთისგან იდეოლოგიურად განსხვავებული პარტიები. ხელისუფლების ხელში ჩაგდების სურვილით, მოკლედ ეს ადამიანები აცხადებენ, რომ ეხლა ერთ სიაში, ასე თქვა, შეჯგუფდებიან, ხო? დავიწყოთ იმით, რომ ლელოს მხრიდან ამ სიაზე უარის თქმა, არის აქვს რაციონალური ახსნა, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობასთან დაიდენტიფიცირება ერთმნიშვნელოვნად უდრის პარტიის სრულ რეიტინგის სრულ განულებას, იმიტომ რომ ეს არის ხო, თუმცა ასევე ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობა ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პოლიტიკური პარტია არის ოპოზიციური ამ ეტაპამდე და ამიტომ ბევრ პატარა პარტიას და განსაკუთრებით ისეთებს, რომლებიც ისედაც თავის შინაარსი ნაციონალური მოძრაობაა, ხო, ეხა ზურა გირჩი და ელენე ხოშტარია და არ ვიცი ვაშაძე რო ნაციონალური მოძრაობა არის, ეხა ამაზე მე მგონი ორი კითხვაც ანუ კითხვაც არ არსებობს. ლელოს ტაქტიკა რომ ანუ არ შევიდეს აი ამ რაღაცა სიმახინჯეში, რაციონალური ახსნა აქვს, თუმცა მეორე არის რომ რამდენად დაუჯერებს საზოგადოება და ამორჩეველი ამაში, იმიტომ რომ როცა კი საკვანძო მომენტი დგებოდა, ლელო ყოველთვის თამაშობდა და ფაქტობრივად იმ ქოლგის ქვეშ იყო, რაც ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა. ამიტომ განსხვავება შეიძლება ითქვას, რომ კიდე უფრო რადიკალურები იყვნენ, აი არ ვიცი, წარმოუდგენლად რადიკალურ ნაბიჯებს აკეთებდნენ, მათ შორის ამაყობდნენ, რომ თურმე პირველი დაიწყეს კამპანია, რომ ჩვენ დაგვიძახეს რაღაც რუსული ხელისუფლება. ნუ წარმოუდგენელი ხ შენ ქვეყანას როგორ არ უნდა ცემდე პატივს და თელ რაღაც საერთაშორისო ასპარეზზე გაგქონდეს, რომ შენი ხალხის არჩეული ხელისუფლება არის რუსული. ესე იგი შენი ქვეყანა არის რუსული. და არ ერიდებენ არანაირ რაღაცა დამაზიანებელს, ანუ რაღაცა ხო შეიძლება რომ დაინდო, შენი ქვეყანა მაინც დაინდო. ანუ აი ამის დანდობაც არ უნდათ იმდენად არიან გავეშებული. რა შეიძლება იმას რომ სალომე ზურაბიშვილმა გამოაცხადა რომ ესე იგი მიშას ჩაანაცვლებს, მიშა უკვე სრულად დისკრედიტებული არის, ყველა სასამართლომ გაანულა ფაქტიურად მისი ეს და უაზრო არგუმენტები და არც ლობიზმა არ უშველოდ არც მილიონების ხარჯვამ. ოღონდ ესეც რის ხარჯზე გადავიტანეთ, ხო? ანუ ფაქტიურად აი ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევდა თავის მართლება, ახსნა, მეტი ინფორმაციის მიწოდება, ეს ჯანჯღარი, აქციები, კლაუდ თურმე მიშას და ასე შემდეგ და ნუ ბოლოს აი რაღაცა რამდენიმე წლის თავზე დადგა ის წერტილი, როდესაც მართლა უკვე აღარ ისმის კითხვა, ხო? აქიდან გამომდინარე ჩაანაცვლეს მიშა სალომე ზურაბიშვილი. სალომე ზურაბიშვილი უკვე დიდი ხანია თამაშობს
ფაქტიურად ოპოზიციის თამაში და ეს ძალიან თვალნათელი იყო, როდის გადავიდა ამ რეჟიმზე. თუმცა ერთი რაც შემიძლია გითხრა, ხა არ შემოვალ პირად დისკუსიებში, ვიცი რომ შენს შენი გამოცდილება გაქვს. სალომე ზურაბაშვილი არის განსაკუთრებული მაგალითი, როგორ არ შეუძლია ადამიანს თანამშრომლობა და პარტნიორობა. ანუ ეს ნამდვილად საჩუქარი იქნება ქართული ოცნებისთვის, თუ სალომე ზურაბაშვილი ფაქტურად რაღაცა ქოლგა გახდება ამ პარტიების, იმიტომ რომ მეორე დღესვე ისინი დახოცავენ ერთმანეთს, იმიტომ რომ მე ვიცი ამ ქალთან ურთიერთობა ზოგადად რას წარმოადგენს და მოკლედ ძალიან საინტერესო პროცესები გვაქვს ქვეყნის შიგნით. ან ფაქტურად მთელი სცენარი უკვე თვალნათელია როგორ უნდა განვითარდეს. ერთადერთი რაც ძალიან ფუნდოვანია და აი მუდმივად რაღაც აღმოჩენების რეჟიმში ვართ, ეს არის საგარეო ზეწოლა. და ეს საგარეო ზეწოლაც, რომელიც ძალიან დაუმსახურებლად მოდის, ფაქტურად მოლაპარაკების გახსნის თემაზე ძიყო რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ ვაჭრობა და ისიც წარმოუდგენელია, როდესაც საქართველოს კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღო, ანუ საერთოდ არაფერზე დაყრნობით და მაშინ როდესაც ჩვენ ეხლა უკვე მოლაპარაკების ეტაპზე უნდა ვიყოთ, რატო არ ვართ მოლაპარაკების ეტაპზე? მე მგონი ყველა ნორმალურ ქართველს გაუჩნდება ეს კითხვა, ხო? ანუ რა დავაშავეთ და პასუხი ალბათ ერთმნიშვნელოვანია, რა დავაშავეთ. რომ ხო ასეთ შემთხვევაში მოლაპარაკების ფაზა არ გაიხსნებაო, ამბობენ. ხო, ოღონდ ეს ყველაფერი იყო მაშინაც კი, როდესაც აი მართლა აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებ და ჩვენი ლოგიკაც ახლა ეს მინდა რომ აუხსნა ჩვენს მსმენელს, რომ ან ჩვენი ლოგიკაც ის არის, რომ თუ ამდენი ხნის მანძილზე ჩვენ ფაქტურად ყველაფერზე მიწევნით ვაკეთებდით, აი ვუწევდით ანგარის ყველა მითითებას აბსოლუტურად, ნუ ერთადერთ თუ არ ჩავცვლით იმას, რომ ვთქვათ ომის რისკები შიბერ შევედით და გადავაზღვიეთ ის რო ქვეყანაში ცეცხლი და ის არ ყოფილიყო ბომბების წვიმა, ამის გარდა აბსოლუტურად ყველაფერში მიყვებით, ამის მიუხედავად ვისჯებოდით ფაქტურად ამ უსამართლო გადაწყვეტილებებით, ხო? და ამიტომ ჩვენი გუნდი და ლიდერები მივიდნენ გადაწყვეტილებამდე, რომ ესეთ მოცემულობაში ჯობია რომ შენი უფლებები დაიცვა, ან შენ პოზიციაზე მყარად იდგე, იმიტომ რომ გარედან უსამართლოდ მოგექცევიან თუ არა, ამას შენ ვერ აკონტროლებ. მაგრამ ის შეიძლება გააკონტროლო შენ სად დადგები და შენ როგორ დაიცავ შენივე ქვეყნის ინტერესს. კი ბატონ, წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე შეგახსენებ, ჩვენი სტუმარი გახლდათ პარლამენტარი ნინო წილოსანი, მე ერთი კვირით გამშვიდობებით ნახვამდის.